და სპეციალურად ჩემი დაბადებისათვის მილიანმა გააკეთა ეს Outlander-ი. Outlander. ზია მიროსუ ჩაკაფულების კეთებაში მიროსუ დავეყერებინა და ბოლოს მაინც აქეთ გადამაწყვეტია სად და მე აქეთ მინდოდა ბიჭო თავი სად დავდოთ ამაზე მაგიტაც მაქვს არა არ გინდა არ გაშალო შეჩემ ამაზე ვედავდოთ ხო და მეორე ეკომნა დამაგრებული არ არის ბიჭო არა ესე სახურავზე უნდა დაიჯდოთ ერთზე შეაერთე რომელიმეზე და იო ბიჭო თან კარგი ისაა